გამარჯობათ ჩემი მსმენელის და გამომწერის კითხვებს ვპასუხობ. 1982 წლიდან ვმუშაობდი საქართველოს და ქალაქ თბილისის სახელმწიფო ავტოინსპექციებში დღევანდელი გაგებით ვიყავი პრეს-სამსახურის უფროსი. ვარ ექვსი წიგნის ავტორი. ნატახტარში ვასწავლი სიტუაციურად არ ვაზეპირებინებ და ვასწავლი კიდე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ონლაინ რეჟიმში მათთვის სასურველ დროს. მე ვარ რობერტ იანტბელიძე, პოლიციის მაღალჩინოსანი და თეორიის საგზაო მოძრაობის წესების მასწავლებელი. შეგიძლიათ დამირეკოთ 577 775 660. წარმატებებს გისურვებთ.